გესალმებით გაგვეცანი. ალექსი ჩაჩანიძე. საბა ცხვიტავა. აი ხა მითხარით, რა მოგწონს თქვენს ქალაქში? ლამაზი. შე? მე. შენც იგივე სიტყვი? რა არის თქვენი ჰობი? ჩემი ჰობი ცეკვა და სიმღერა. ჩემით. შენით ცეკვა და სიმღერა? აჰა. აი რა საკეთებს თავისუფალ დროს? მეცადინებ. მეცადინებას რომ მოვჭებით, მე რა საკანი ვისვენებ. აა ფეხბურთს თამაშობ? კი. შე? კი. ანუ თავისუფალ დროს ფეხბურთს თამაშობ? კი. აი დედიკოს თუ ეხმარებით? კი, კი. და შე აი მითხარით საჭმელებს აკეთებინებთ, ალაგებინებთ თუ? მე ვალაგებინებ. შენ? მე. ჩვენ და ტელევიზიაში პირველად ხართ ხო? კი. როგორ მოგეწონათ? ხა მითხარით. ლამაზია. შენ? ვინ გიდათ რომ გამოხვიდეთ? მოცეკვა. პოლიცია. და ის ვინებრო დაიჭირო ხა მითხარი აბა? სენაკში ცუდი ბიჭები დადიან. არა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. გამიყვანილებს გარაჯობ პირველა შენ გამიღიმე და მერე შენ მაყაყაჩო აყაჩო მაშენ ბავის ისი წამწა მაყაყაჩო მე ყოველ ღამე მიღიმის როცა ყვანილებს გარაჯო აყაჩო მაშენ ბავის ისი წამწა მაყაყაჩო მე ყოველ ღამე მიღიმის როცა ყვანილებს გარაჯო ვაშკარცებს შეხვითავ კამავთ ისიფას შენი თვალები